და ასე რომ გამოგზავნეთ SMS-ები 12-ზე. და თორნიკე და მარიამი. მათი პირადი ნომერია ნომერი 7. როგორი გრძნობა მეორე ეტაპზე რომ გადახვედით? შენი დიდი მადლობა მაყურებელს, ვინც ერთ-ერთ SMS-ი მაინც გამოაგზავნა. შესანიშნავი სიტყვებია. გიმღერებთ მაცაცო სებისკვერაძის უკვდავ სიმღერას ქარი წაი. შესანიშნავია. ხალხიდან ქალბატონი მაცაცო და ჩვენგანაც დიდი სიყვარული ქალბატონ მაცაცოს. მაშინ დავთვლი რა გადამრჩენია. კარგით? 3-დან დავიწყებ 2 და 1 ეს ასე ვიტყვი. 3 2 1. გაზაფხული სურნელებას ყვავილებით გაიგე ბებლებივით გოგოები ეშხით თვალებს აგიბნე სიყვარულის გესურის ისარს მოვა თავგზას აგიბანებს ბაგეს გახსნის ღიმილით და ვარადებს გულზე დაგიბანებს სუმოსვიტა ჯერ სურნელი გაიგე ჭაბუკობას დასაც დასდეს სიბერეში აიღე სიბერეში აიღე ყველა ყვავილს სუმოსვიტა ჯერ სურნელი გაიგე ჭაბუკობას რასაც დასდეს სიბერეში აიღე სიბერეში ქალი რასაც შემოგიდა მას ხარი ვერ წაიღებს გამოხტაცებს ისევ ხალი წავა სხვასთან წაიღებს გაგიქრება სიჭაბუკე შეცდომებსაც გაიგე მაგრამ ვეღარ მიეცემი ვეღარაფერს აიღე მათი პირადი ნომერია ნომერი 7 მეგობრებო გამოაგზავნეთ SMS-ები 12-ზე დღეს ჩვენი ლეგენდარული ოპერატორის ვალიკოს დაბადების დღეა დიდი მადლობა ჩვენ ხვალ შევხვდებით ერთმანეთს რვის ნახევარზე ხვალ ცეკვაში ვეჯიბრებით ერთმანეთს ასე რომ ხვალ